გაუმარჯოს. Rato არა აქ ბენზინს ვასხავ. Თელი საქართველოს უნდა შემოვიარო, სადაც კი ნოვას მეგაცენტრია, ყველა უნდა ვნახო. ხო და წამომყევი რა ნოვაში. აბრაში დაგიხმაროთ. 3 ცალი 80-იანი შკურკა, 2 ცალი 150-იანი. ვინკა? შკურკა. ზუმფარა ქვია მაგ. წამომდანი თაკითა, წამ. აი, რომელი გინდა? ესა? არა, არა, სქელები უნდა. აი, ვიცი. 80-იანი და 150-იანი. ისევ კორონაო, როგორ გიკითხო? 3-ნი ხართ? 4-ნი. ოთხი ხართ, ყუთებს ელოდებით? აუ რა მაგარია. ნახე აქ როგორ რამხელავის ასორტიმენტი ყოფილა და რამხელა მაღაზია საერთოდ. როგორ ძანდებით? მადლობა. გამარჯობა, როგორ ძანდებით? კარგად, ხე როგორ ძანდებით? გადასარევად. გასაკეთეთ. მომარევა. ახლოს მოიწიე, ჩახედი ამას. აი, უშნობებინები. არ იქნები უშნოდ, გოგო, ეს თვალები რანაირად იქნება? უშნო, არ გადამრიო. დათვალიერებთ უბრალოდ. აა, უბრალოდ დათვალიერების დღე გვაქვს? ყველა მინდა რომ მქონდეს. ოხო, ხო, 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 ხო. დადექი და იბანავე. მე არავის შემაწუხოს რა, ცოტა ხანი კაბინეტში ვიქნები. ამ ქუთაისში რა კაი ნოვა გქონია? კი, ძალიან კარგია. თუ მოხმარებლებიც ბევრი არიან, ხო? კი. არვენდურით ნამდვილად. ალი არ მოდის. აი, მე ვიდიოს ვარ. ჰაი. გამარჯობა. გამარჯობა, გაქვს შენია? ხო, შენ ლოკოტა რო გადავიღაც. მოდი. გამარჯობა სასტავი. გამარჯობოთ. გამარჯობა. ავტომატები გააქვთ? კი. წამომძანდით. კალაშნიკოვი. გაგვითავდა. ეს ყველაფერი არის აქ ნაწარმოები საქართველოში. ასეთი მისაღები. ხო, ნორმალური 15-იანიც არის, 20-იანიც არის. კრასკები და ფოსი. კრასკები, საღებავი გვაქვს ფაორის, ოფიციალური შემომტანები ვართ. ეს არის ჩვენი ავლადდიდება. და სიამაყე. გამარჯობა. აბა მოსულ ხართ. აი, დიდი. სულიტარია. მოქია ძალიან. პერფორაცია აქვს და ჟანგო არის პრაქტიკულად გამოუცხურე. თუთა კაიში. გამარჯობა. ისათიბებსაც ხედავ, კარგობებია და ყოჩაღობებია. ნუ რა კაი ხარისხებია, ე. მომხმარებლები, რას მოიხმართ ბოდიში? გამარჯობა, როგორ ახარ? ქულთა სურათს გადავიღებთ. სურათი გადავიღეთ. ვიდეო ხაჯედიკო. გაუმარჯოს ბიჭებს. აბა, რა მოგართვათ? მობძანდი. საღებავები გვაქვს ძალიან მაგარი ფაორის. აი ეს, აი.
აი რა ნათურა. რომ ნახოთ ნათურა. რა ხედი? დაგეხმარებ. არა, არა, მაგრამ როგორ არა? აგაღებინე. მალე. აკ. ხაშურში.